მოგესალმებით, შემომეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვინც პირველად არის შემს არხზე, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ. აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები, ასეთი თემატური გაშლები, პირდაპირი ჩართვები და დღის პროგნოზები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ტარო თქვენს გადადგმულ ნაბიჯებს? როგორ ხედავს ტარო თქვენს გადადგმულ ნაბიჯებს? რას მოგიტანთ თქვენ ეს თქვენი გადადგმული ნაბიჯები? რამდენად სწორია? რამდენად სწორია ეს თქვენი გადადგმული ნაბიჯები? ამა თუ იმ საკითხში აღვნიშნოთ, რამდენად სწორი და მართებულია ამა თუ იმ საკითხში თქვენი გადადგმული ნაბიჯები. ჩვენ შევეხებით სხვადასხვა თემებს: პირადი ურთიერთობა, კარიერა, საქმიანობა, ჯანმრთელობა, ხალხთან ურთიერთობის თქვენეული ტაქტიკა, მეხუთე სიტუაცია, რას მოგიტანთ თქვენი გადადგმული ნაბიჯი აი იმ კონკრეტულ სიტუაციაში. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ერთი ვარიანტი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთ ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის, რომ აი რომელიც ძალიან გამოგადგებათ. მოდით გავშალოთ ორ ვარიანტად. ორ ვარიანტად გავშალოთ. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. როგორ ხედავს ტარო თქვენს გადადგმულ ნაბიჯებს? რას მოგიტანთ ეს ნაბიჯები? რამდენად მომგებიანი იქნება თქვენთვის ეს ნაბიჯები? გაშლა არის საჯარო ყველასთვის და ბუნებრივია, გარანტიას ვერ ვიძლევი და ეს თქვენი მოტყუება იქნებოდა, რომ მე თქვა, რომ აი ყველაზე რეზონირდება. თქვენ თვითონვე განსაჯეთ, ეს არის საჯარო გაშლა და თქვენ თვითონ მიხვდებით ვის სიტუაციასაც მიესადაგება ესა თუ ის ინფორმაცია, აი მისი იქნება ეს ინფორმაცია. ეს მასე თუ ვიზედაც რეზონირდება, უბრალოდ ვიზედაც რეზონირდება, აი მისია ეს ინფორმაცია. ხომ გესმით? შეიძლება ვიღაცას აბსურდად მოეჩვენოს ეს ინფორმაცია, ვინაიდან მისი არ არის, ხო? მასე არ ვისაუბრებთ. და ძალიან შორს არის. ხო, ასეთ შემთხვევაში მისი არ არის ეს ინფორმაცია, რაც შეიძლება ამოვიდეს ტაროში. ზოგადად ვიძახით. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, როცა პერსონალურად მიმართავთ ტაროლოგს, თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან კონკრეტულად იმ შეკითხვებზე პასუხებს. კარგით, ვაჩერებთ ჩეხვას, ეს არის ოშო ძენ ტარო და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია ექნება პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ აბა. პირველი შეკითხვა. მე შევადგინე შესაბამისი სქემა, რომელზედაც იქნება განლაგებული აი შეკითხვები. პირველი შეკითხვა: პირადი ურთიერთობა. როგორ ხედავს ტარო თქვენს გადადგმულ ნაბიჯებს აი იმ პიროვნებასთან, იმ ჩაფიქრებულ ადამიანთან? მეორე: კარიერა, საქმიანობა. მესამე: ჯანმრთელობა. მეოთხე: ხალხთან ურთიერთობის თქვენეული ტაქტიკა. რა ნაბიჯებს დგამთ? როგორ ურთიერთობას ანიჭებთ უპირატესობას ხალხთან? აი ესეც საინტერესოა, იმიტომ რომ ესე იგი, ხალხთან ურთიერთობა განაპირობებს ჩვენს წინსვლას, ჩვენს წარმატებას. რომ არიფიქროთ თქვენ, რომ ვინ ეკითხება იმას და ამათ ვინ ეკითხებათ, როცა საზოგადოებაში ვცხოვრობთ, უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ ხალხის გემოვნება, ხალხის აზრი, ყველაფერიც უნდა გავითვალისწინოთ, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევს საზოგადოებაში ცხოვრება. ერთგვარი დიპლომატია მოგვეკითხება,
მოგვეთხოვება აქვს უბრალოდ, მოგვეთხოვება, დიპლომატია, ჩვეულებრივად, ბოროტი კი არა, ბოროტი დიპლომატია კი არა. შეგნებული, ჭკვიანური, ჭკვიანური დიპლომატია ადამიანებთან მიმართებაში. პირველი. პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა. თქვენეული, გადადგმული ნაბიჯები. ძალიან გამბედავ ნაბიჯებს დგამთ. თქვენს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვსაუბრობ. ძალიან გაბედული ნაბიჯები. ეს იცით რა არის, ეს იმდენად დიდი სურვილია თქვენი ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომ წინ არ იყურებით. ხომ გესმით? წინ არ იყურებით თქვენ რა შეიძლება მოყვეს, აი ამა თუ იმ ურთიერთობას, ამა თუ იმ ნაბიჯს. ეს თქვენ ორგანიზმი გამოძრავებთ. გესმით? თქვენი შეიძლება იყოს ჰორმონებიც ალბათ, იმიტომ რომ ახალგაზრდა ადამიანში ცოტა არ იყოს სულელურ ნაბიჯებს, ჩვენი ჰორმონები გვადგმევინებენ ხოლმე ესეთ სულელურ ნაბიჯებს და ჩვენი სურვილები. და ამიტომ ჯობია რომ გონებამ მართოს ყოველთვის ჩვენი სურვილები. გონებამ, გონება დაატანეთ ყოველ თქვენ ნაბიჯს. აი აქ ჩანს თქვენი იმპულსური ნაბიჯები, რომელსაც თქვენ დგამთ პირად ურთიერთობებში, ურთიერთობაში, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. და ერთგვარი ეს იცით რა არის, ეხლა ვინც მისმენს მე, ვინც მისმენს, აქ ამოვიდა კარმული კარტი. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ აი მე პირად ცხოვრებაში არ მიმართლებს, ჩემთან არავინ არ ჩერდება. არის ასეთი მომენტი, კარმული კარტი ამოვიდა, ჩემოკარგო. ილოცეთ თქვენი ახლო გარდაცვალებული ახლობლების სულებისთვის, მათი სულების ცხოვრებისთვის, თუნდაც ნაწყენები იყოთ, მაინც ილოცეთ, ღმერთმა შეუნდოთ, ღმერთმა ნათელში ამყოფოთ მათი სულები. აი ესეთი სიტყვები წარმოთქვით, იმიტომ რომ თითქოს აი ეს მიცვალებულთა სულები თქვენგან ითხოვენ აი ამას, მოხსენიებას ითხოვენ, გესმით? მათი სულებისთვის მათი სულებისთვის ლოცვას ითხოვენ თქვენგან. და დამიჯერეთ მე თქვენ ეს იმუშავებს და თქვენზე გადმოვა იმხელა მადლი სამყაროდან, იმხელა მადლი, რომ მთლიანად შეიძლება მთლიანად შეიცვალოს თქვენი პირადი ცხოვრება და მერე თქვათ, რომ აი მართლაც შედეგი გამოიღო აი ასეთმა დამოკიდებულებამ. ლოცვეთ, მოიხსენიეთ თქვენი წარსულები, მოიხსენიეთ სამთელი დაანთით ტაძარში. იცით რა არის, აი აშკარად გიბლოკავთ. გიბლოკავთ აი რაღაცა კარმული, კარმა. გიბლოკავთ თქვენ პირად ურთიერთობაში აი ბედნიერებას, წინსვლას. და მე მაინტერესებს, აი ესე იგი, თუ თქვენ გაითვალისწინებთ აი ამ ჩემრჩევას, რა შედეგს მიიღებთ თქვენ? რა შედეგს? აი ნახეთ, თქვენი კმაყოფილება. სამყაროდან მადლი. სამყაროდან მადლი გადმოვა რა მადლზედაც მე გესაუბრეთ სულ რამდენიმე წამის წინ. დიახაც. ანუ ესე იგი, ვიმეორებ კიდევ, უნდა იზრუნოთ თქვენი მიცვალებულთა სულების ხსენებისთვის. ყოველ შაბათ კვირას არის მიცვალებულთა დღე. ჩადით ტაძარში და ანთეთ სანთელი. ეს მხოლოდ შეეწევა მათ სულებს და თქვენ კი, ასე ვთქვათ, ქულები დაგეწერებათ სამყაროს წინაშე, რაც აისახება თქვენს პირად ცხოვრებაზე და თქვენს წარმატებაზე. კარგით, ეხლა დიდხანს აღარ გავჩერდები ამ საკითხზე. შემდეგი. კარიერა, საქმიანობა. კარიერა და საქმიანობა. აქ ჩანს ისეთი სიტუაცია, რომ მშვიდად მიდის თქვენი კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა და თქვენი ნაბიჯებიც იცით როგორია, ჰარმონიული. იცით თქვენი საქმე, ჰარმონიულ ნაბიჯებს დგამთ. იცით როგორ მოიქცეთ. ისე რომ ბიზნესში და საქმიანობაში პრობლემა არ ჩანს, მაინც და მაინც ამ ეტაპზე ესე ჩანს. მესამე, ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის საკითხები. ჯანმრთელობასთან დაკავშირებითაც მშვიდობიანობა თქვენთან. აი ნახეთ, მშვიდობა. და იცით რა, თქვენ უფრთხილდებით თქვენ თავს, თქვენ ზრუნავთ თქვენს ჯანმრთელობაზე.
თქვენ ზრუნავთ თქვენი ჯანმრთელობაზე და აქ ჩანს მეტი წილი მცენარეები, როგორც ჩანს თქვენ ხართ უფრო ვეგეტარიანელი და არ გიყვართ გვამური საკვები. ვისაც არ გაუგია და მარტო ჩემგან იგებს ახლა აი ამ რას ნიშნავს ახლა ეს გვამური საკვები, ხო? ცხოველური კერძები, რომლებიც იწვევენ ჩვენს ორგანიზმში ტოქსინების დაგროვებას და ეს ტოქსინების დაგროვება სწორედ ის მიზეზი, რაც იწვევს უამრავ განუკურნებელ დაავადებას. აქ ჩანს ადამიანი, რომელიც საკუთარ თავს უფრთხილდება, ზრუნავს, სამყაროსთან ახლოს არის, მედიტაციებს ატარებს და ასეთნაირად სამყაროსთან აყარებს სიახლოვეს, აგრეთვე ლოცვები ქრისტიანულ სამყაროში, ხოლო აღმოსავლურ სარწმუნოებაში მედიტაცია. აი ასეთნაირად დაამყარეთ სამყაროსთან ურთიერთობა და კავშირი. თქვენ უფრო ვეგეტარიანელი ხართ, უფრო უპირატესობას ანიჭებთ ვეგეტარიანულობას. შემდეგი, მეოთხე, სულ ესა ხალხთან ურთიერთობის თქვენეული ტაქტიკა. ხალხთან ურთიერთობის თქვენეული ტაქტიკა. მშვიდობიანი ჩემო კარგო. ძალიან მშვიდობიანი, ძალიან წყნარი, ძალიან, როგორ იცით, ჰარმონიული. ჰარმონიული, მიმტევებელი. დაინახავთ, რომ ვიღაცა არის თქვა, გაღიზიანებული, უტევებთ. მომთბენი ხართ და თქვენ ამით მხოლოდ იგებთ და მოიგებთ კიდევაც. ჩვენი პატრიარქის სული მას გვეუბნება, რომ მოთბინებით უფრო მეც მიაღწევთ. მოთბინება არის დიდი სიბრძნე. დიდი სიბრძნე, აგრესიით არაფერი არ გამოსულა და არაფერი არ გამოვა. აგრესიით, ძალდატანებით. არაფერი არ გამოვა. ვერავითარ წარმატებას ვერ მიაღწევ. თუ მიაღწევ, ისიც იქნება დროებითი, რომელიც მალევე ხუხულასავით დაინგრევა. სიყვარული, პოზიტივი, მიტევება, მოთბინება, დათბენა. ეს არის ქრისტიანი ადამიანის აი დამახასიათებელი, აი ეს არის ქრისტიანი ადამიანისთვის. და არა მარტო ქრისტიანისთვის, საერთოდ ზოგადად, ვისაც ღმერთის სწამს, ვისაც სამყაროს აი ეს დაუწერელი კანონების სწამს, ვინც სამყაროსთან არის დაახლოებული. შემდეგ, მეხუთე სიტუაცია, რას მოგიტანთ თქვენი გადადგმული ნაბიჯი? აბა ნახოთ. ეს არის ზოგადად ამოვიდა კარკანი, რომელიც ზოგადად მოიცავს ყველაფერს. ზოგადად. რას მოგიტანთ თქვენი გადადგმული ნაბიჯი? ახლა ნახეთ, სიტუაცია, რომელშიც თქვენ აი არიცით როგორ მოიქცეთ, რა ნაბიჯი გადადგათ, როგორ მოიქცეთ. თქვენი გადადგმული ნაბიჯი მთლიანად გლობალურად შეცვლის თქვენს ცხოვრებას. რაღაცა დამთავრდება და რაღაცა დაიწყება. ეს არის დიდი ცვლილებების პერიოდი. თქვენი გადადგმული ნაბიჯი მთლიანად შეცვლის თქვენს ცხოვრებას. რაღაც ახალი ეტაპი დაიწყება. არ შეგეშინდეთ. ეს შეიძლება ითქვას, ეს არის ბედის ბორბალი. ბედის ბორბალი. იცით, როგორი რაღაცაა? რომ აი სამყარო იცის. ამ შემთხვევაში თქვენ რას იმსახურებთ? თქვენი გადადგმული ნაბიჯი თქვენ არ შეგეშლებათ, აი თქვენ არ შეგეშლებათ. თქვენი გადადგმული ნაბიჯი მოგიტანთ მხოლოდ სიკეთეს. მოდით აბა ვნახოთ. თქვენი გადადგმული ნაბიჯი სუფთასულის ადამიანი ხართ, სუფთასულის. მოდით, რას მოგიტანთ თქვენი გადადგმული ნაბიჯი? სულის და ხორცის სისუფთავე. ეს ერთგვარი დამხმარია შემდეგი ნაბიჯების, შემდეგი თქვენი ცხოვრების. თქვენი გადადგმული ნაბიჯი იმოქმედებს თქვენს ფინანსებზე და აგრეთვე თქვენს პირად ცხოვრებაზე დაც. ერთდროულად თქვენი განწყობა შეიცვლება ორი მიმართულებით, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსურათაც. პირად ცხოვრებაში უფრო გაგიმართლებთ. აი აქ ჩანს დიდი სინათლე. პირად ცხოვრებაში უფრო გაგიმართლებთ. მოდით ახლა დიდხანს აღარ გავჩერდები, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, ეს არ არის პერსონალური გაშლა და დაგვრჩა ახლა მეორე ვარიანტს მოკლედ შევეხები, იმიტომ რომ ძალიან გაგვიგრძელდება ვიდეო.
მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის პირველი შეკითხვა. პირადი ურთიერთობა. თქვენი გადადგმული ნაბიჯები. მეორე კარიერა საქმიანობა. მესამე ჯანმრთელობა. მეოთხე ხალხთან ურთიერთობის თქვენეული ტაქტიკა. ხალხთან ურთიერთობის თქვენეული ტაქტიკა. და მეხუთე. მეხუთე სიტუაცია, რას მოგიტან თქვენი გადადგმული ნაბიჯი ამ კონკრეტულ სიტუაციაში. პირველი, პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა. ურთიერთობა, რომელიც მოითხოვს თქვენგან მოთმენას, დათმობას, მიტევებას. თუ გინდათ რომ შეგინარჩუნდეთ ეს ურთიერთობა. და სხვადასხვა თქვენს პარტნიორს მოსწონს ეს თქვენი ხასიათი და სწორედ აი ამის გამო არის თქვენთან, რომ თქვენი ხასიათი მოსწონს. პიროვნულად თქვენ მოსწონხართ, თქვენი მოთმენა, თქვენი დათმენა და ის გრძნობს თავისი ხასიათების სიმძიმეს, რამდენადაც არის ცოტა არ იყოს ქალბატონებისთვის ცოტა მიუღებელი ძალიან ძიმე ხასიათის, მაგრამ თქვენი გრძნობა, აბა ნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები, თქვენთვის ძალიან ძვირფასია ეს პიროვნება, ძალიან ძვირფასია და თქვენ ყველაფერს ცდილობთ, რომ ეს პიროვნება შეინარჩუნოთ. იცით რა, ეს პიროვნებაც აფასებს ამ თქვენს ხასიათს, ამ თქვენს მიდგომას მის მიმართ აფასებს. მეორე ვნახოთ, აბა კარიერა საქმიანობა. კარიერა საქმიანობა, კარიერაში და საქმიანობაში გადაღლა ჩანს თქვენი, გამოფიტვა ჩანს თქვენი. თქვენ დასვენება გჭირდებათ. დასვენება აბსოლუტურად თქვენ უნდა იზრუნოთ აი ამაზე, რომ დაისვენოთ თქვენი გონება. ფიზიკურად ხართ გადაძაბული, გონებრივად ხართ გადაძაბული. და ამიტომ მიხედეთ საკუთარ ჯანმრთელობას. მესამე ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, აი აქვე ამოვიდა ჯანმრთელობაც. აუცილებლად უნდა გადაიხედოს თქვენი ჯანმრთელობა. თუ თქვათ გაქვთ პრობლემა, დროულად მიხედეთ, დროულად. მეოთხე ხალხთან ურთიერთობის თქვენეული ტაქტიკა. ხალხთან ურთიერთობის თქვენეული ტაქტიკა. თქვენ სხვათაშორის თქვენ გაქვთ რაღაცა განსაკუთრებული მართლაც თქვენეული ტაქტიკა. რაღაც ეს არის ახალი ხედვა. ეს შეიძლება ბევრმა თქვენ იყოთ მისაბაძი ბევრისთვის. მოგესმით, ბევრისთვის მისაბაძი. ეს არის ძალიან ისეთი ტაქტიკა, რომელიც არის რაღაც ძალიან ისეთი წარმატების მომტანი. აი ნახეთ. წარმატების მომტანი თქვენთვის. ძალიან გეხმარებათ თქვენ ადამიანების თანადგომა. ეს თქვენი ხასიათიდან გამომდინარე. თქვენ ხართ ასეთი, თქვენ გასცემთ დიდ პოზიტივს და გიბრუნდებათ უკან. ბუმერანგის პრინციპით, ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. და მეხუთე სიტუაცია, რას მოგიტან თქვენი გადადგმული ნაბიჯი. თქვენი გადადგმული ნაბიჯი მოგიტან თითით რას, რაღაც უფრო მეტ ბედნიერებას, უფრო მეტ სიმშვიდეს, უფრო მეტ თავისუფლებას. თქვენ ალბათ მიხვდებით თქვენ თვითონ რა თავისუფლებაზედაც ვსაუბრობ. აი რასაც თქვენ ითხოვთ, ხო, რაც თქვენ გჭირდებათ, აი იმ თავისუფლებას მოიპოვებთ თქვენი ნაბიჯის გადადგმით. აი ეს იყო მეორე ვარიანტი, ჩემო კარგებო. მადლობა, რომ მომისმინეთ და მიყურეთ. ეს იყო საჯარო გასვლა. თქვენს წინაშე იყო ოშო ძენტარო. თავისი ბრძენი ინფორმაციებით, ბრძნული ინფორმაციებით უფრო სწორად. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დაწკაპებით, მოწონების ღილაკზე ეს მადლიერება თქვენი მხრიდან, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, მადლიერება ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, მადლიერება ჩემთვის, მნიშვნელოვანი როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. ხო მართლა, პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში მოხდება. ონლაინში მე და თქვენ შორის, აი ესეთ ვიდეოს არით
დაკავშირება თქვენ და სხვა შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.